20 ქვეყნის სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები ანაკლიაში არიან. მედიატური ფესტივალ ჯენფესტის ორგანიზებით მოეწყო და მიზნად ისახავდა ქვეყნის ტურისტული პოტენციალის გაცნობას. ორგანიზატორები ჟურნალისტებს ჯენფესტის პროგრამის შესახებ ესაუბრნენ. ჩვენი ამოცანა არის, რომ ადამიანებს ვაჩვენოთ არა მარტო ანაკლი, არამედ ვაჩვენოთ საქართველო, ვაჩვენოთ საქართველო როგორც მისი ტურისტული პოტენციალი, ვაჩვენოთ ქვეყანა, სადაც შეიძლება გასართობად ჩამოსვლა, დასასვენებლად ჩამოსვლა, რაც თავარია, ვაჩვენოთ ანაკლია, სადაც ჩვენ ვაშენებთ ჩვენი ოცნების ფესტივალს და არა მხოლოდ ფესტივალს, არამედ ვაშენებთ აი იმ ძალიან დიდ ჩვენს ნატურას, რასაც ქვია ანაკლია განუხური საფესტივალო კურორტი.